თავდაცვის სამინისტროში კონსტიტუციის პროექტის განხილვა შედგა. ქვეყნის მოწყობის ახალი მოდელი ძალოვან სტრუქტურებში მნიშვნელოვნად არაფერს ცვლის. პრეზიდენტი კვლავ ქვეყნის მთავარ სარდლად რჩება, ინარჩუნებს გენერლებისა და გენერალური შტაბის უფროსის დანიშნვის უფლებას. თუმცა შეზღუდულია საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებისას. ამ გადაწყვეტილების მიღება მას მხოლოდ პრემიერ-მინისტრთან შეთანხმების შემდეგ შეუძლია. ქვეყნის პირველ-პირ ძალოვანი მინისტრების კანდიდატურების წარდგენის განსაკუთრებული უფლებამოსილება ეწოდება. Министрთა კაბინეტი მხოლოდ პრემიერთან კონსულტაციის შემდეგ შედგება. Საომარი მდგომარეობის გამოცხადება კი კვლავ პრეზიდენტის პრეროგატივა. Ცხდომას პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძეც ესწრებოდა. მომდევნო შეხვედრებს კომისია თელავსა და ფოთში გამართავს. კონსტიტუციის ცვლილებებთან დაკავშირებით საჯარო შეხვედრები თვის ბოლოს დასრულდება. Ამის შემდეგ კი პროექტი პარლამენტს გადაეგზავნება. Ლება არის არსებულ რედაქციასთან შედარებით, როდესაც პრეზიდენტის მხრიდან ხდება ძალოვანი მინისტრების წარდგენა, ახალი კონსტიტუცია ითვალისწინებს ერთგვაროვან მოდელს ყველა მინისტრისთვის, ანუ ყველა მინისტრის წარდგენა მოხდება უშუალოდ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის მხრიდან და ეს იქნება უშუალოდ მთავრობას და პარლამენტს შორის მიმდინარე პროცესი, ანუ პრეზიდენტი პრაქტიკულად ხდება დისტანცირებული მთავრობის ფორმირებისგან და ეს შეეხება ძალოვან მინისტრებსაც. პრეზიდენტს რჩება ძირითადად ფუნქცია, იგი ნიშნავს პირდაპირ ისო გენერალურ შტაბის უფროსს და იგი წარმოადგენს ძალების უმაღლეს მთავარსარდალს, მაგრამ მეორე მხრივ უკვე ძლიერდება პრემიერის ფუნქცია, რომელიც ითვალისწინებს უკვე საკანონმდებლო აქტების და სხვადასხვა წესდების დამტკიცებას. აქ ჩვენი რეკომენდაცია იყო და ეს გათვალისწინებული იქნა საკონსტიტუციო კომისიის მიერ, რომ ასევე პრეზიდენტს დარჩეს იმ საკანონმდებლო ფუნქციები, ანუ ის ნორმატიული აქტები, რომლებიც საჭიროა გენერალურ შტაბის ყოველდღიურ ფუნქციონირებისათვის. Policiis tanamshromlebma Kukiis sasaplaus direktori daakave shinagan sakmeta saministros tsnobit 1967 tsels dabadebuli Badri Ghambashidze saplavis stabilzvasa da komertsiul moskvetvas sheaichmidanili. Mati ganmartebit Ghambashidze mtslebis tsin dakrzavuli mitsvarebulis adgili gaqida da chirisopals ofitsialuri gadasakhadis 17 laris garda damatebit khelze 500 lari gamosala. Dakavulma chadenili danashauli ukve aghiara mas 5 tslamde tavis uprebis akhveta emukreba. მოვიდა პიროვნება, რომელსაც ყავდა მეუღლე გარდაცვლილი და მთხოვა ორადგილიანი სამარხი მიმეცა. გავყევი ტერიტორიაზე, ვაჩვენი ადგილი, თანხმობა მითხრა, გადაიხადა 107 ლარი ოფიციალური გადასახდელი, მოთხოვე კიდევ 500 ლარი, დაიგრძალა. ეხლა მაგინი როგორც ამბობენ ეს კაცი ამბობს, მამა ჩემია დაკრძალული აქვე და სამი თვის დამხავდა კიდევ, რომ მამა ჩემის გუნზია დაკრძალულიო. მაგათრო რაღაცა დომოდოთ, მაგათრო რაღაცა აურო გამართა თავში მძილარი ვარ რა დომოდოთ მაგათი დაცმა. ქალაქ თბილისის დიდუბე-ჩუღურეთის რაიონის პოლიციის თანამშრომლებმა დააკავეს კუკიის სასაფლაოს დირექტორი ბადრი ღამბაშიძე, რომელიც ეჭმიტანილია საფლავის წაბილწვაში და კომერციულ მოსყიდვაში. აღნიშნულმა პიროვნებამ წლების წინ დაკრძალული მიცვალებულის ადგილი გაყიდა და ჭირის უფალს ოფიციალური გადასახადის 107 ლარის გარდა დამატებით ხელზე გამოზალა 500 ლარი. დაკავებულმა აღიარა მის მიერ ჩადენილი დანაშაული. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 258 და 221 მოხლებით, რაც ითვალისწინებს 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. ვინ შეცვლის გია ხუბუას? ქართული პრესა უნივერსიტეტის რექტორობის სავარაუდო კანდიდატებზე უკვე საუბრობს. მათ შორის არის გიგი თევზაძე, ათანდილ დემეტრაშვილი და გოკა გაბაშვილი. ახალ რექტორს უნივერსიტეტის აკადემიური საბჭო სავარაუდოდ ნოემბერში აირჩევს. მანამდე კი საბჭოს წევრები გია ხუბუას გადადგომის მიზეზებზე საუბრობენ. გუგული მაღრაძე ამბობს, რომ სკანდალი მის წინააღმდეგ მიზანმიმართული აქცია იყო. ხუბუას გადადგომის მიზეზები და საქმე, რომლის გამოძიებაც რექტორმა ჯერ კიდევ 2008 წელს ითხოვა, ვრცლად ნახეთ მაესტროს ამბებში 9 საათზე. ლების იმ ნაწილმა, რომელიც მსგავს რაღაცებში არის ხოლმე ჩართული და თავისი ხასიათის თუ თავისი სურვილების და თავისი მოტივების გამო აკეთებს ასეთი საქმის ორგანიზებას, უნდა დაუფიქდეს ქვეყნის პრესტიჟი. რა ბიზნეს ფლობს ერეკლე კოდუას დედა და რატომ ფიქრობს ოპოზიცია, რომ კოდუას ოჯახურ ბიზნეს ხელისუფლება ავიწროებს? ქართული პრესა დღეს წერს, რომ ლაურა ხაჭავას კუთვნილ საბაჟო ტერმინალ გაკოს ფინანსური პოლიცია ამოწმებს. ერეკლე კოდუამ კი არაკეშვილის პოლიციის ყოფილ ტერიტორიაზე საცხოვრებელი სახლის მშენებლობა შეაჩერა. როგორ პასუხობს გარცელებულ ინფორმაციას ერეკლე კოდუას დედა ლაურა ხაჭავა და დაიწყო თუ არა ხელისუფლებამ კოდუას ოჯახის ბიზნესის შევიწროვება? ნახეთ მაესტროს ახალ ამბებში 9 საათზე. და ამის გარდა ზემოთ
ფინანსური პოლიცია არ არის შემოსული ჩვენ და ჩვენ არ ვეწევით არანაირ გადაზიდვის საქმიანობას. ჩვენ ვართ საბაჟო ტერმინალი, რომელიც სხვის ტვირთს ვემსახურებით. არის ეს ჩვეულებრივი მითქმა-მოთქმა, ვინაიდან ახლა ახალი მთავრობისგან ახალი აქცია დაიწყო, იმიტომ რომ შემოდიოდა რაღაც უფრო თუ შეიძლება ითქვას კარგო ტვირთი, აი ეს კარგო აერიად გაკოში და ისე წარმოედგინოთ, რომ თითქოს გაკოს შემოქონდა ეს ტვირთი. არანაირი გაკოს არასოდეს ტვირთი არ შემოუტანია. რა თქმა უნდა, კოდუა ფლობს ინფორმაციას ბაზრებად და კაცშვილის მკვლელობასთან დაკავშირებით ინფორმაციებს, თუ შემსრულებელი არ არის ის საერთოდ. ასე რომ, როგორც გითხარით, კლასიკური მაგალითი არის და კლასიკური მოქმედება არის, როდესაც დიქტატორი პირებს, პერსონებს, რომლებთანაც არის ის რაღაც დოზით ესე თუ ისე დავალებული, ის იცილებს ხოლმე დიქტატორი ყოველთვის აუცილებლად. და ეს აი ამ კლასიკური მაგალითის სრულყოფაში და სახეზე მოყვანას ხედავთ, სრულყოფაში მოყვანას ხედავთ აი ამ კოდუებთან ურთიერთობაში. ეროვნული ბანკი ყოველთვის ორ მიმოხილვას აქვეყნებს. ანგარიშის მიხედვით 2010 წლის ემისი სამომხმარებლო ფასების საერთო დონე წინა თვესთან შედარებით 0.3%-ით შემცირდა. ეროვნული ბანკის მონაცემების მიხედვით გაიაბდა ყოველდღიური მოხმარების რამდენიმე პროდუქტი: პურპროდუქტები, ტრანსპორტი, ხორცპროდუქტები, ბენზინი, მედიკამენტები. ყოველდღიური მოხმარების საკვები პროდუქტები როგორ და რატომ იცვლება მათი ფასები, რას ამბობენ ეროვნული ბანკის ანგარიშზე ეკონომიკური ექსპერტები და რამდენად ასახავს რეალობას მიმოხილვაში მოცემული ციფრები? ნახეთ მაესტროს ამბებში 9 საათზე. ზოგადი დაკვირვება სამწუხაროდ იმას მიანიშნებს, რომ ძირითადად ფასები უნდა გაზრდილია, განსაკუთრებით ესახება იმ პროდუქციას, რომელიც იმპორტი ხდება. ყოველ შემთხვევაში იმპორტიორები ცდილობენ, რომ ფასი გაზარდონ, მოგეხსენებათ რამოდენიმე ხნის წინ იყო საკმაოდ მკვეთრი დევალვაცია ეროვნული ვალუტის, რამაც რა თქმა უნდა გავლენა იქონია იმპორტიორების შემოსავლებზე და იმ ადამიანების შემოსავლებზე, რომელსაც ვალდებულებები ჰქონდა გასასტუმრებელი უცხოურ ვალუტაში. ამიტომაც მოიმატა ფასმა. კიტრზე ცოტა. გააჩნია პროდუქტსაც ახლა. ბადრიჟანმა ცოტა დაიკო. ასე რომ სხვადასხვა პროდუქტი ნელ-ნელა მაინც იმატებს ყველა პროდუქტს. ხილის ფასები კატასტროფულად იმატებს. ხილი თუ იყო თქვა ლარნახევარი, დღეს უკვე 2 ლარია. ხოლ ალბათ კიდე მოიმატებს, იმიტომ რომ ეთქობა არ არის რა შემოსული. ისედაც გვალვაა და ალბათ ამანაც გადაპირობა. დემნილების მასობრივი გამოსახლების შემდეგ ხელისუფლება შენობების საპრივატიზაციო დამზადებს. შენობების უმრავლესობა ქალაქის ცენტრალურ რაიონებში მდებარეობს და როგორც უძრავი ქონების სააგენტოს წარმომადგენლები აცხადებენ, ამ ტერიტორიაზე შენობების საბაზრო ღირებულება ყველაზე მაღალია. შენობები ეკონომიკის სამინისტროს მფლობელობაშია. სამინისტროს წარმომადგენლები კი სატელევიზიო კომენტარისგან თავს იკავებენ, თუმცა აღნიშნავენ, რომ შენობები სახელმწიფო საკუთრებაა და იქ დემნილები უკანონოდ იყვნენ შეჭრილი. ამ ეტაპზე კი შენობების აღწერა და მათი საპრივატიზაციო მომზადება მიმდინარეობს. დეტალები კი შეგიძლიათ ერთ ნახოთ მაესტროს ამბებში 9 საათზე. როდესაც სახელმწიფო ყიდის, სახელმწიფოს აქვს თავის მიერ დადგენილი ტარიფი, რაღის 1 კვადრატული მეტრი. ნებისმიერ მიწა იქნება ეს შენობა თუ კომერციული ფართი. რა თქმა უნდა, საწყისი ფასი იქნება სახელმწიფოს მიერ დადგენილი ფასიდან. და აუქციონზე გატანის დროს უკვე მოთხოვნა რამდენად იქნება, მოთხოვნა როგორი იქნება, იმის მიხედვით შეიძლება გაიყიდოს ამაზე მეტ ფასად. შეიძლება არ გაუთანაბრდეს, ვთქვათ, $4000, როგორც კერძო მესაკუთრე აფასებს თავის კომერციულ ფარს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს რუსთაველის ტერიტორია და ვაკესაბუთალოს ტერიტორია ამ ეტაპზე ყველაზე მოთხოვნადია.